მოკლედ, ძვირფასებო, ლიკამ გაამზადა ვარენიკები, ყველიანი ვარენიკები. კვარა-მკვარებს ვუძახით ჩქი, მარგალიტო. ანუ კვარა-მკვარებს ვეძახით ჩვენ, ან ყვალამ კვარებს. მეგრულად რა ვიცი მე არ ვიცი. ყველიანი კვერები. კიდევ აი ჩადო საყინულეში გამზადებული. ამას უყურე. ნახე. რამდენი ყველები აქვთ. ყოჩაღები არიან სიმონ ესენი. ეხა ვინმემ არ გამკიცხოს ამ სიტყვის გამოც. ერთი ნაყინი წუხელს შევჭამე ღამე. ფოთნოძი მოიტანა ამისთვის მეორე. ჩემი დასადებად ფოთნოძი. აქ ხინკალი და აქ სამწვადე, ესეც იქ იყო მაცივარში. და მოკლედ ეს ეხა ჩაის ამზადებს ლიკა. ხო და ვაჭმევთ ბავშვებს დღეს რო ვაპირებდით ქობულეთში წასვლას, ვერ მივდივართ, გოდე იყო წუხელი. ესე იგი ვერ სუნთქავდა, ცხვირი ქონდა გაჭედილი, აქედან გამომდინარე გადავიფიქრეთ წასვლა. აქაც ამხელა სულგუნი და აქაც ხორცია, არ ვიცი, სამწვადეა თუ ის რა ქვია, ძროხის ხორცია, არ ვიცი, რომელიღაცა არის. ასე ედოდა იყოს. გაყინულია ეს სულგუნიც. მე ბავშვებო, ჭამე, ჭამე დედიკო. მამი, მე ნივრიანი რძე მინდა. ნივრიანი რძე. ყველიც მიყვარს დოდე. გეგა. დოდე. ყველი! პირველად ნახა. გიორგიმ პირველად ნახა. შენ ახლა პირველად განახე, მათ ტელეფონს ვერ დაგიმტვრე. ე. ჩაგიგდებ სანაგვეში. აა. გიყიდიან დაგიმტვრობ, გიყიდიან დაგიმტვრობ მოვეწარ. ხო. აა, ნარეჭი ქიმიჩვანუა ბაღანასო. მი დედიკო ჭამე დე. ნახავ შენ. მაკეს გემიძე. ნახავ მაგრამ ნახავ შენ. მამიდა. აჰა. აა, არაფერს არ ამოვშლი მამიდა. ნახე თუ ამოვშალო. არ ამოვშალო დაიბეძ. მიდი გეგა ჭამე დედიკო. მაგარი მორეგ მითინის ბაღოში. ო! მ. გეყოფა ეხა. გეგა, აიღე დედიკო და ჭამე. წესიერად. Never give up on loving you. Got an arrow through my heart. Heaven on earth to be with you. Yeah, I'm falling like a star. Babe, my heart is split in two, and you're holding on too hard. So I'll never give up on loving you. No, I'll never give up on loving you. Let's go. დადო სინჯალას ინა წავიდა. არ გაშვა ხალხო, მაგრამ მოვხსნი ხა. მაგაზე რო არ არის გაჩქარებულია და არ ეს არის მაგ კაშა. ეს გადამრჩა. აა. ჩაგებულია. ჭიჭე არ კა. ნუ ვაფშე. დაკიდი იქ იყოს, ეკიდოს. ზევით მიდის არ ეჭგერს კი. მუსიკა არ მინდა, ვის გაქვს ჩართული? არა მარი, კარი უნდა იყოს მოკლედ არა ამშრალი და გაშლეს. არ ჩამოვუტანე ამათ ჩასაცმელი, მაგრამ არ მოიცვეს, ეხლა მე მოვიცვე შენ მცირე. მოიცვი შენ და ნასკი კიდე ჩაიციფერებს. მაღალი ზოხონჯერანო თუ მუე. სექტემბერს ვეიდე გვაჭკუ. შუა გამგვაერე ჯვოსო. სექტემბერი შნერა ინდე.. Li ნაქიგლამირჩ დო დოუჭუნქენებს ლობიანს ვარა. მუდამ მიდამ შამე ვიკვარე იმ კაცს ჩუართე. ხო, არა. მეტი არაფერი არ მომაქვს აბა. მარტო ეს წამოვიღე, ეს ერთი რა ვიცოდი რომ აქ ჩარბებოდა აქაურობა ეხლა. მაინც და მაინც ჩვენი მოსვლისას. კარგი, ყავას გავაკეთებ ეხლა მე პირველი. მერე დავიწყებ ლობიანს. ადა, მე გითხარით თქვენ არ იჩხუბოთ. დავიღალე. რამდენი იციკვინეთ, სულ გარეთ გავდივარ, სიძველში დაიღლება ადამიანი. გეთუ, სულ დე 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 დე. აი. გოდეცი! იცოდე გავბრაზდები ეხა ნუ აწვალებ თორე. რამდენჯერ დაჯექი და ისე იქანა. უჰ. მაგაის ვარე, მაგრამ ის შენ ბეტონრე თუდო. ათათი. აგერ გაქვს. არ დაწვე მეთქი ვუთხარი, იმიტომ რომ რო ჩამოწყდეს, თავი რო დაახეთქოს უარესია და ქემაისტრაკი დაეცემა. მაგრამ გავწმინდა ახლა. რა. ცოტა სველი იყო, მაგრამ გავწმინდა. არა უშავს ქვემოთ ზემოთ იყოს მშრალი და. კაი, ყავას აკეთებ? კარგი ჩემო, კარგო, ეს ყველაფერი ჩემია ეხლა. ის მუხანი როდის რომ ზეთს გამოუცვლიო მანქანას და მოვალო და. ხო, კაი. კილო ჩავაგდე იქ სადღაც მაყარებს. ცოტა ყავა. ქვემოთ არ დავყარე ისე. გოდე ხო არავიდა? არა, არა უშვა და ის იყოს პანჯრები გააღო. და სიცივეში დაჯდება? დაჯდება კაცო, რა უჭირს, რო გაცივდება აგერ არა ვარ. ეგ იმ წამარე. გარეთ გავხო. ის აი. ჩაის წყალს შავას. რა? ჯიქები რა? ზახარია თათი ეს კვერცხი და დავამატებ გავერცხე. კექსიც კი შევჯამე წუხელ ღამე ერთი ნაჭერი შოკოლადები აიტანე გოთი გეგა იძახოდა დღეს რა ალიო დედიკო ვინ დაყალაო ნაგავი მე დავყალე მეთქი ეს დარჩა. ვინ დაკალაო ნაგავი? ვინ დაყალაო დედიკო და მე მეთქი დედიკო ფილმს უყურებდი და იმდენად. გამოვიტანო? კი გამოიტანე. ხო, თათი. იმდენ ხომელი ჩართი იქ? რა არის ეს გაბუჭებული ხო არა? რა არის გოგო გაბუჭებული? რა ვიცი, ზევით არ მომწონს რაღაცა. არა, ეს არ გაფუჭდება, ნუ ღელავ შენ. მე ისე ვინახავ სულ და არ მიფუჭდება. ის მეორე ნახევარი ეხა რახან არ მივდივართ, იქ შედეს საყინულეში. აუ, ჩვენი წასვლა როცა იქნება მანამდე? იმიტომ რომ ის გაფუჭდება. ეხა აქ იყოს და იმ ვარენიკებს რო გამოვიტან, მაშინ ადგილი არ არის, იცავს. საერთოდ არა, ვარენიკებს რაზე გამოიტან? მაშინ იქ აწყინავს კაცო ზემოთ დაიყოს. ხო, აქ ეხა აქ იყოს და მე საღამოს ჩავდო გამახსენდა. მოვალ ერთი წამი. მოვალ, მოვალ. კვილი. კი რა, სადაა ფქვილი? სადღაც ქონდა დაიცა. მოძებნეო კაცო, სხვის სახლში ხარ რომ მეტყვიან და არ არის აქ, წაიღეს ალბათ იქ. არ არის. გეგა ლობიანს ელოდება და მეცოდება რო არ გავუკეთო. ასე რომ გავაკეთოთ ლობიანი. მთელი პარანჭები ჰამაკი ქონდა დაწეული და რო იჯდნენ ისე ჩამოვწიე და კანი მომყვა.. წყარე არ იცოდეთ. კაი, ფქვილს მოვიტან ერთ წამს და მოვალ. მოკლედ. ადუღდა ეს ყარც. და იცით, ლიკას ის ბოლო ნაწილი უნდა და ავურევ და ისე ჩავასხე. აი ესე. ეს სანამ გაცივდება, ამას მივატანოთ. სამი ნაჭერია დარჩენილი. აი ესეთი. კარგი. გამოვთოთ. ჩათიო. ო. გავაკეთებ ღუმელში, იმიტომ რომ უფრო მალე მოვისტუმრო. და იცათ სადმე მოვახერხებ რომ დავდო. ჩანს მე მგონი. ხო, ეს შუქია აქ მარტო. მოკლედ. ბავშვი დავიყავი, ჯერჯერ. იოდი წაიყვანე მე მუინა. არ წაიყვანა. ზევით? თუ ქვევით აყინა და ზევით გაყინა? ზოია, მუსიკე ვაჩამთა. ტელეფონს უჩქი ეგეთი მინ გიგას, მინ თის, მინ თის ნდე მუსიკეფ რე. დედები უნდა დაჯგუშენ გივაღი, მაგრამ ინა მაშ კარი სული მცემს სადღაც. ადუღებული. ოხ, მონტუჭი რა ვარ, შევეთო თესხანს იქ. თესხან ასე მალე არ დამთავრდება ის ჯერ არ უშუალოდ არ გავილებილა. ერთი ეყოფა რა თან ლიკა. მეორე სხვა გაკეთებული არა? ის მეორე იმის ამას უნდა დავადო. აა, ზევით ადებ? ხო. ხელი რო გამოვიდეს. აა, იქ რო გააკეთე. ხაჭაპურივით არ გამომდის მე იხევა. რობიანი, ჩემი. აა, ხერხე რო გააკეთე ის შენთან ეხლა გამახსენდებია. ისე ხო. სულ ასე ვაკეთე. წაიყვანე მეთქი გიორგი, მაგრამ არ წაიყვანა. სანამ კაცო? იქით. რატო წაიყვანე? გაყავდა გადადიო და გაზარებ ცოტა ხანი. ესე მშვიდობა ვაყვარ. აი ისევ ჯვარში მივდივარ. აა ჩანს იქ კარგად. ეხლა ამას დავაფარებ ზემოდან. აი ასე. აი ასე. დედა დედა წელი. აი მაგარი ვაჭი. ამას ვაჭი ეხლა როგორ? ხო. მაგისთვისაა ის კარგი, როგორ არ გაქვს მეთქი ეს. ვიყიდი ეხლა. წავა რატო ლამაზიანი როგორ მოხდა მეთქი რომ არ იყიდა. აა. დანა მომიტანე. მეტი რომ მომიწევს წასვლა ვიყიდი. ან თეფში მომიტანე, რომელსაც სწორი ის აქვს. ზედაპირი, ან გვერდები. აი ეს. ეს? ო, აი ის და იმით დავჭრი. აი ასე. აი ასე. ეს დედიკო აცხობდა ასე ხაჭაპურს. მო. მოიტანო ახლა ეხლა ტაფა მოიტანე აქ აგერ მაქვს და. დასადები. გოგო, იმაზე არ დადე ის, ამაზე დადე და არ გაწვალდებდი, აი, აიღე ის. რა? ამას ის ხო არ დასადგამი ქვემით. მაგრამ ესეც არ მაწვავებს. აა ამაზე ის დავჭერი, გოგო. რა დაჭერი? დასაჭრელად მაქვს და. რა? კიდაფა სუფთაა, მაგრამ ხახვი რა ისინი. აუ, ანუ ჭერი და გავაკეთე დასაჭრელი მეორე სახელი. არ გაწვალდებდი. ხედავთ რა მხელა ლობიანი გამოდის, ძალიან დიდი. იცათ ეს ასე რატო დავაყენე? აი ასე. აი, კაი, დადე. ხო ცხელია? კი. ცხელი როგორ არა? გეხმარება? ეხა მთავარია არ გამხიო. ასე დიდი ლობიანი პირველად ვაცხობ ამას ერქმევა. აი დიდი მებს პიცებს რო აცხობენ რასაა მერე რო ეძახიან. ლიკა კილოს არ წაიღე? გაჩე კილოს მეცე. აი. აი არა მაგარი. აი, ნახეთ. ეს უბრალოდ ცომია მობურცული, მაგრამ არა უშავს. აი ესეც მეორე. გავაბრტყელე და აუ ეს შუქი, ამას პრობლემა მაქვს. ო, მთლად ჩამობნელდა. ამიტომ არ მიყვარს ეს. რა რა ამის გაკეთება მინდოდა იქ ერთ იმაში. რა არ გაყვარს? აი ეს შუქი. სულ რო ასე იწובה მერე. ის შუქი არ არის, ის არ მარგა და ეს ანთე, ა მეორე. ეს გაფუჭებულია. ე. ის არ აღწევს იქამდე, მაგრამ კაი რაც არის. აა, კაი. ე. ცოტა ხანი არ ვაშვება და მე. ჯი, როგორ ჩანს იქაც უყურე? გრუხუნებს? ნატოს არ წადა. ხო, მოკლედ. ესე იგი. კითხვები ვნახე. მერე მე მოვიძიე იმ კითხვაზე პასუხი, ანუ რასთან დაკავშირებით გეტყვით. ტორტის რეცეპტთან და მერე ვერ ვნახეთო. ჩვეულებრივად ჩემს ვიდეოებში, რო შეხვალთ ჩემს არხზე, ვიდეოები ხო აწერია. საძიებელში ჩაწერთ მელაკუდას რეცეპტი. იმდენ ჩემს ვიდეოს ამოგიგდებთ, სადაც დეტალურად ვსაუბრობ, დეტალურად ვაჩვენებ და რამოდენიმე ვიდეოს ქვეშ რეცეპტიც კი დევს ძვირფასებო. ასევე კრემებზეც რო ვაკეთებ მე სულ ერთ და იგივე კრემს ვაკეთებ, სხვას არ ვაკეთებ. არც ვიცი, სიმართლე რო გითხრათ და არაჟინით ვიცი, მაგრამ ეგ არ მომწონს, მე ვერ შევჭამ მაგას, რა ვიცი მე, არ მიყვარს, არ მომწონს და აქედან გამომდინარე შეიძლება კარგი იყოს, მაგრამ უბრალოდ მე არ მომწონს და რახან მე არ მომწონს, არ მივირთმევ, ისეც არ ვაკეთებ. რო გავაკეთებ, ხო უნდა ვჭამოთ. ხო და რასაც ვაკეთებ, ყველაფერი მიდევს რამოდენიმეჯერ, ბევრჯერ მაქვს გაკეთებული და როცა ბევრჯერ მაქვს გაკეთებული, რამოდენიმე ვიდეო დეტალურადაც კი დავდე, სულ კითხვები რო იყო მაგიტო. თან ყოველთვის ვსაუბრობ ხოლმე ვიდეოს ქვეშ, სადაც ვაკეთებ რადმეს, ვსაუბრობ კიდევაც. ამიტომ ძალიან ადვილად იპოვით, აი ბავშვებს გეფიცებით, ჩვეულებრივად ჩავწერე. აი მელაკუდას რეცეპტი. ოღონდ ჩემს ვიდეოზე საძიებელ ველში. საძიებელი რო არის, ხო იცით? სადაც რაღაცას ჩაწერთ და რო პოულობთ, ჩვეულებრივ როგორც Facebook-ზე ისე აქვს იმასაც. აი, ჩვეულებრივ შეგიძლიათ იპოვოთ, ჩაწეროთ მელაკუდას რეცეპტი, დეტალურად ნახავთ მან. ყველაფერს. ზეპირად მართლა არ მახსოვს ბავშვებს გეფიცებით, იცით არა ყველაფერი. მოვუშვი. ბატონო, რაც ყველაზე კარგად ვიცი, ეს არის ჩემი ტორტის, ბისკვიტის რეცეპტი და ამას ახლაც მოგიყვებით ზეპირად, მაგრამ მელაკნას რეცეპტი ზეპირად არ მახსოვს მე. ყოველთვის ჩემს ვიდეოს ვუყურებ ხოლმე და ყოველ გამოიტანე ჩემი დავიწყებ რა მინდა ლობიანი ცოლ შეძენე და ამოფერილია. რისი ცოლი? ლობიანი ამოფერილია. ჩაიფუშება მაგი არ არის საშიში. მსხვილი მაინც არ იქნება. ისედაც ამობურცული იყო მაგი, ამობერილი და მე არ გავხიე. ასე რომ ძვირფასებო, მეზარება და მაგიტო არ გწერთ მეთქი, არ არის ეგრე. მოკლედ. ვიკა! ვოლიკა! ჰა. რატო? ერთი თუ მოვასმენს. რატო? მეორე იმისთვის მოძვრა, ვინც სარკე რო არ გარეთ მას. სარკე რო არ გარეე. რა არა. მე? შურუპები გვაქვს და მერე მუხაის გავაკეთებ. ეცა მივხედო. იღაც შკა. და შენ ვიცი? დედა შენმა მომცა. აი, კაცო, რა გაკითხებს ეხლა? მე სად გქონდა ეგეთი სანდარიკი კი არა პატარა მეორე ვერ ვიტოვე. სანტორინი არ არის. ვერ მოვძებნი ხელა ძალიან მოვძებნი, პატარაც. მე წაიღე იქ. და ყავა დავლიოთ. კი, მოვა, მოვა, იყოს ისე და მე აღარ არის. ცომის ცელოფანი. კაი, ხელს დაედამ და ყავას დავლიოთ ახლა. წარეა ხალხო, იწვის თორე. დიდი არაფერი თითქოს და. ქაღალდი მოქცე მამი? არ მინდა ასე. ეს იაკი ვის ჩემ კლასელ იაკისაც დაემართა აქ. აქ ოღონდ იმას ის ქონდა. ხისავით რაღაცა შეჭობილი ხელში აქ. და ექიმმა ამოუღო. ვერ ამოიღო, უნდა გამოგრა მაგრამ. და ექიმმა ამოუღო მე. არა მინდა ეხა მე აქ.